ხალხი უმუშევარია. კაი, ქალაქში კიდევ ბიზნეს ეგენი არიან, ბევრი არიან ემიგრანტები წასული. იმათ არ უჭირს იმდენად, იმიტომ მე თვითონ ვიყავი ემიგრანტი, მაგრამ ეს სოფლებში რო ბავშვები არიან და შიმშილით რო არიან და დედები და ეგენი ვერ მუშაობ და ბავშვები რო შივრები იძინებენ, მუცელი გვტკივო დედიკო და ვერ ვიძინებ, ამას რო უყურებ გული მეწვის. მოხუცებულები ხნის ხალხი, რო უპატრონოდ არიან, არც შვილი, არც ძირი, არავინ რო არ აყავს. აი ესენი მეცოდებიან. თორე აქ იმდენად არა. მაგრამ ეს სოფლის ხალხი მეცოდება ძალიან, მოხუცებულები. იმათაც ხო რაღაცა უნდა. მისი ცხოვრება იშრომეს და რა არის პენსია? 300 და 300 და 500 ლარს რომ მოვუმატე, ეს ახლა 45 ლარი? რა გახდება? 494, 6 ლარი ვეღარ მოუმატეს? ჰა? როგორ შეიძლება?